გილოცავთ დღესასწაულს, გილოცავთ მარხვის დასასრულს და მადლი ყოვლადწმინდისა ღვთისმშობელისა იყოს შემწე და მფარველი ყოველთვის ჩვენი ღვთისმოყვარე ერის ადამიანების ბერის ყველასი და ის საფრთხო გზა გონიერებით გვეპოვნოს. დღეს საკითხული სახარება ძალიან ესე ვიტყოდი ისმინე მთა და ბარო ყველა ქადაგებდა მაცხოვარი და ხალხიდან ერთმა დედაკაცმა ხმა იმავლა და თქვა ნეტარ არის მუცელი რომელმა გიტვირთა და ძუძუნი რომელსაც სწავლდი მოუბრუნდა არამედ ნეტარ არის რომელმაც ისმინოს სიტყვანი ჩემი და დაიმარხოს იგი მოციქული კიდე ამბობს არა მსმენელი რჯულისა ცხონდების არამედ ამსრულებელი მოსმენელი რჯულისა ვერც თხოვდა დედა ღვთისმშობელს რომ ჩვენ ყველას ერს და ბერს დიცა და პატარას მოგცეს გულისმით ყოფა რომ სიყვარულით ღვთისმსახურება შეეძლოთ და მოყვას ისა გვერდში დგომა დღევანდელი დღესასწაულისა ამონაკრები გვაქვს სხვადასხვა წიგნებიდან და წაგიკითხავთ იმიტომ რომ არასოდეს არ იქნება ზედმეტი თუ კი მოვისმენთ ამას გადიდებთ შენ ყოვლადწმინდაო დედაო ქრისტეს ღვთისა ჩვენისაო და ყოვლადიდებულსა მიცვალებასა შენსა ვადიდებთ ყოვლადწმინდა ქალწული დაუცადებელად ისწრაფოდა ცისკენ და ლოცულობდა ზეციურ სავანაში გადასახლებულიყო რათა დამტკბარიყო თავისი ძიისა და ღმერთის სივცის კროვნებით როგორც ქვეყანაზე ქრისტეს სწავლების მთესველი იგი ხედავდა რომ ადამიანთა სულების წმინდა სამკარლი უკვე დამწიფებული იყო ეკლესიის დაარსება და მოწყობა აღსრულდა ქრისტიანობა და მასთან ერთად ღვთისმშობლის დიდება მთელს მსოფლიოში გავრცელდა ეხლა კიდევ უფრო ხურვალედ ევედრებოდა თავის ძეს რომ რაც შეიძლება ჩქარა გადაესახლებინა იგი ზეცაში ყოვლადწმინდა მარიამი სიონის მთაზე იოანე ღვთისმეტყველის სახლში ცხოვრობდა და ხშირად დადიოდა იმ ადგილებში რომელიც ქვეყნიერების ხსნელის ნატერფალებით იყო ნაყოფი მაგრამ სალოცავად ყველაზე ხშირად ირჩევდა გოლგოთასა და ზეთისხილის მთას რომლის ძირში გაშენებული იყო ბაღი იოანე ღვთისმეტყველის მამის ზებედესაგან რომელიც დარჩა მას მემკვიდრეობით ერთხელ ზეთისხილის მთაზე ლოცვისას მას მთავარანგელოზი გაბრიელი გამოეცხადა და ახარა რომ მისი ზეცაში ასვლის დრო ახლოვდებოდა რომ ეს მოვლენა 3 დღის შემდეგ ასრულდებოდა ამ ხარების დასამოწმებლად მან 3 ოთხეში დანერგილი ფინიკის ხის ტოტი გადასადა უთხრა რომ ეს რტო რომელიც ღვთაებრივი მადლით ბრწყინავდა მის საფლავთან უნდა მიეტანათ ღვთის მოსაური სიხარულით მიიღო ღვთისმშობელმა სამოთხის რტო შეურდა უფალს მადლობდა და ევედრებოდა რომ სხეულიდან გასვლის ჟამს მის თვალებს წყდიადისა მთავარი და ჯოჯოხეთის საშინელებანი არ ეხილა რომ მისი სული ღვთაებრივი ხელით თვით უფალს მიიღო ასევე ითხოვდა რომ ასრულებამდე მისცემოდა შესაძლებლობა ენახა წმინდა მოციქულები რომლებიც საქადაგებლად ქვეყნიერებაზე იყვნენ გამბნეული როდესაც მოსალოდნელი ნეტარი მიძინების სასიხარულო ამბავი შეიტყო მისი სახე ისეთი ზეციური სიხარულით ბრწყინავდა რომ მისმა ღვთაებრივმა დიდებამ ყველა შეაძრწუნა ყოვლადწმინდა მარიამი მიძინებისათვის ემზადებოდა და ამის შესახებ უპირველეს ყოვლისა იოანე ღვთისმეტყველს ამცნო უბრძანა რომ 3-4 რტო მის საფლავთან მიეტანათ ის მშვიდად იძლეოდა განკარგულებებს ბრძანა მოემზადებინათ სანთლები საკმეველი და ყოველივე ის რაც დაკრძალვისათვის აუცილებელი იყო იოანემ ყველაფერი დაუყოვნებლივ აცნობა იაკობ მოციქულს იოსებ დამწინდველის ძეს იერუსალიმის პირველ ეპისკოპოსს რომელმაც ეს ამბავი არა მარტო იერუსალიმში არამედ მთელ მის შემოგარენში 4 მხარეს გაავრცელა ხალხი ყოველი მხრიდან მოდიოდა იოანე ღვთისმეტყველის სახლისაკენ როდესაც თვით ღვთისმშობელისაგან შეიტყობდნენ რომ იგი ზეცაში უნდა გადასახლებულიყო წარეთ ტიროდნენ და სახლს ხმამაღალი მოთქმით
ავსებდნენ. ევედრებოდნენ ყოველთან უგეშენის სემლს, რომ ობლად და უპატრონოდ არ დაეყარა ისინი. ღვთისმშობელი აიმედებდა და პირდებოდა, რომ არ მიატოვებდა და ვინც მწუხარებისა და იმედობისას მიმართავდა, ყველასთვის მსრალს შემწე და შუამდგომელი იქნებოდა. მის ამ დაპირებაში მთელი კაცობრიობის ნუგეშია დამარხული. ყველა ღვთისმოსავებით უმზერდა მის სახეს და ისმენდა იმ სიტყვებს, ამასთან ღვთისმშობელს არ დავიწყებია თავისი მწირი ქონებისა და დაკრძალვის შესახებ ანდერძი დაეტოვებინა. მისი ორი შესამოსელი რჩებოდა ორ ღარიბ ქვრივს, რომლებიც საზრდოს მისგან იღებდნენ და მხურვალე სიყვარულით ემსახურებოდნენ. მას ყველა უყვარდა, განსაკუთრებით კი ისინი, ვინც მის დახმარებას საჭიროებდნენ. თავისი სხეულის დაკრძალვა მან გეციმანიის ქვაბულში ისურვა იოსაფატის ველთან ზეთისხილის მთასა და იერუსალიმს შორის, სადაც მისი მართალი მშობლები იოსებ დამწინდელი განისვენებდნენ. როდესაც იგი თავის სურვილებს იოანესა და იაკოვს გადასცემდა, მოულოდნელად ქარიშხლის მომასწავებელი ძლიერი ხმაური გაისმა და ყველამ სახლზედ შემორტყმული ნათელი ღრუბელი დაინახა. უფალმა ყოვლადწმინდა დედის სურვილი აღასრულა. ღვთიური ძალის მიერ ზეახტაცებულმა წმინდა მოციქულებმა ქვეყნიერების სხვადასხვა მხარეებიდან ამ ღრუბლების საშუალებით მიაღწიეს სახლთან, სადაც იგი იმყოფებოდა. უფლის მხილველებსა და მოწაფეებს ებოძათ მადლი, რომ ღვთისმშობლის მიძინებასა და დაკრძალვას დასწრებოდნენ. სახლის კართან შეკრებილი მოციქულები ხარობდნენ და ვერაფრით გაეგოთ, რატომ მოხდა ეს სასწაული. იოანე ღვთისმეტყველი მათ მიეგება და აუწყა, რომ დადგა ღვთისმშობლის უფალთან წასვლის დღე. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხილვისას, რომელიც ნათელი მხიარულებით იყო სავსე, მათ ცრემლების დამალვა ვეღარ შეძლეს. საშინელი და საწყენი იყო გამოთხოვება დედასთან, რომელიც განსწავლიდა და ანუგეშებდა, რომელმაც მათი მეუფე და მასწავლებელი შეცვალა. როგორ გაეძლოთ ასეთი მარტოობისა და ობლობისათვის, ამ ქვეყნად როგორღა დარჩენილყვენ დედისა და წინამძღოლის გარეშე. მიმადლებულმა მარიამმა სთხოვა, რომ სიხარული ცრემლით არ დაემძიმებინათ, არამედ მასთან ერთად გაეხარათ. მივდივარ ჩემს ძესთან და უფალთან, ჩემს სხეულს გეციმანიაში გადაიტანთ, იქ დაგრძალავთ და თქვენზეთ დაგესრებულ ქადაგებას განაგრძობთ, ხოლო თუ კი უფალი ინებებს მიძინების შემდეგ ისევ მიხილავთ. ამ დროს აქ იყვნენ პავლე მოციქული და მისი მოწაფეები, დიონისე არეოპაგელი, იეროთეოსი, ტიმოთე და სხვანი, 70-თაგანი. უფალმა შეკრიბა ისინი და აღირსა ენახათ ღვთისმშობელი, მისგან კურთხევა მიეღოთ და დაკრძალვას დასწრებოდნენ. ყოვლადწმინდა ქალწული ყველას თავისთან უხმოვდა. სახელებს ეძახდა, ყველას ეალერსებოდა რწმენისა და იმ შრომისათვის ქრისტეს ქადაგებისას, რომ გასიეს. ანუგეშებდა და აიმედებდა, რომ ობლად არ მიატოვებდა ქვეყანას და შეისმენდა ყველას ლოცვას, ვინც კი მას მიმართავდა. ანგელოზის გამოცხადებიდან მესამე დღე დადგა. ახლოვდებოდა დღის 3 საათი, დრო, როდესაც მიძინება იყო ნაწინასწარმეტყველების. სახლში სანთლები ენთო. ღვთისმშობლის სარეცელს გარშემორტყმული მოციქულები უფალს ადიდებდნენ, იგი მხურვალით ლოცულობდა. მოულოდნელად სახლის ჭერი გაიღო. ღვთაებრივი დიდების ნათლმა იქ ყოფნი განაბრწყინო. ყველა შეძრწმუნდა, ზეციური ნათლის სხივებმა ყოველი მიწიერი დააბნელა. ციურ ძალთა დასებით გარშემორტყმული მეუფე დიდებისა თვით ქრისტე მოევლინა ყოვლადწმინდა დედას. თავისი ძისა და ღმერთის სხივცის კროვნებით გახარებულმა მან წარმოსქვა სიტყვები. ღვთის სულიერი საგალობელის ადიდებს, სული ჩემი უფალსა და განიხარა, სულმან ჩემმა ღვთისა მიმართ მაცხოვრისა ჩემისა. სარეცელიდან წამოიწია თაყვანისა უფალს და ესმა ღვთაებრივი მოწოდება. მოვედ მოკეთეო ჩემო, მოვედ ჩემგან შეყვარებულო და დაიმკვიდრე სავანე მარადიული ცხოვრებისა. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა გაიმეორა თავისი ლოცვა, მიიღე სული ჩემი მშვიდობი და მიეწმე არესაგამ ბნელისა. უფალმა დაამშვიდა იგი. ბნელი ძალა გველის დაითრგუნა და თვით მოუწოდებს მას, რათა მიწიერიდან ზეციურ ცხოვრებაში თამამად გადაიყვანოს.
თამამად გადავიდეს. მარადის ქალწულმა სიხარულით შეზახა, მზარს გული ჩემი ღმერთო მეყავ მე სიტყვისეებ შენისა. ის კვლავ სარეცელზე მიწოდა სული თვისი ძის ხელს გადასცა. ტკივილების გარეშე შვაიგი და მანაც სხეულიდან მისი სული ყოველგვარი ტკივილის გარეშე განუტევა. წმინდა სხეული გარსისაგან დაიცვა. მაშინ გაისმა ანგელოს და გალობა. გიხაროდე მიმადლებულო უფალი შენთან და კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის. და ღვთისმშობლის სული უფლის ხელით ზეიმითა და ზეციური ძალების თანხლებით ავიდა ცათა სასუფეველში. მოციქულები, რომლებიც ღირსებდნენ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ზეცაც ახსლა ეხილათ, თრთოლვით იდგნენ და ცას შესკეროდნენ, როგორც ოდესღაც უმზერდნენ ამაღლებულ უფალს. ყოველივე მიწიერი დავიწყებოდა, საკუთარი თავიც კი როდესაც გონს მოეგდნენ, შეხედეს ყოვლადწმინდა სხეულს და დაინახეს, რომ მისი სახე ზეციური ნათლით ბრწყინავდა, მისგან საოცარი კეთილსურნელება გამოდიოდა. მოციქულთა დასმა, სიყვარულით უგალობა მას, ზეციურსა სავანისა შინა ძისა შენისასა შეწყნარებული, ყოველ ჟამხარ ღვთისმშობელო შეწევნა დერისა შენისა. და აცის სიმაღლიდან მოისვა ღვთისმშობლის ხმა, რომელიც კარნიერად მიმართავდა თავის ძესა და უფალს. შენი ჩემ და მოცემული საუკუნოდ დაიცე. ყველა იქ მოყოფი ძრწოლითა და ღვთისმოშიშებით თაყვანს სცემდა ყოვლადწმინდა სხეულს. მის სარეცელზე შეხებით ყველა ჭირვეული კურნებას იღებდა და მთავარანგელოზის გალობით განადიდებდნენ მას. გიხაროდნენ მიმადლებულო უფალი შენთანა. წმინდა მოციქულები მისი დაკრძალვისთვის ემზადებოდნენ, თუმცა ამ ქვეყნიურ განშორებას გლოვობდნენ. მაგრამ ნუგეშ სცემდათ ის აზრი, რომ ზეცაში ღვთის წინაშე მეოხი და მოცოლი მოიპოვეს. პეტრეს, პავლეს, იაკოვსა და სხვა მოციქულებს საკუთარი მხრებით მიჰქონდათ მისი სხეული. იოანე ღვთისმეტყველი 60 სხიმფენი რტოტი წინ უძღოდა მათ. დანარჩენი მორწმუნენი და ხალხის სიმრავლე მის სარეცელს საცეცხლურებითა და ანთებული სანთლებით მიაცილებდნენ. სიონიდან გეციმანიამდე გალობით მიდიოდნენ. მსვლელობის პროცესში თვით დაკრძალვამდე სხივცისკროვანი გვირგვინის მსგავსი ღრუბელი ზემოდან დასკერდა ღვთისმშობლის სხეულს და პროცესიის მონაწილეებს. ციდან ანგელოსა გალობა ისმოდა. როცა პროცესიამ გეციმანიას მიაღწია, ცხრემლითა და მოთქმით ყველა უკანასკნელად მიემთხვია ყოვლადწმინდა ცხედარს და მხოლოდ საღამოს შეძლეს წმინდა მოციქულებმა მის საფლავში დადება. გამოქვაბულის შესასვლელში გამოქვაბულის შესასვლელი ქვით დაფარეს. დაკრძალვის შემდეგ ამ ადგილას კარგა ხანს არ განშორებიან. ბევრმა ურწმუნომ იუდეველმა მოისმინა არაჩვეულებრივი ხმები. ნახა საზეიმო მსვლელობა და ეს ამბავი მღვდელმთავრებსა და მოხუცებულებს აცნობა. ისინი ბრაზითა და შორით აღივსნენ. როდესაც ნახეს, როგორი პატივით მიაცილებდნენ მათ მიერ ჯვარცმული იესოს დედას, იუდეველთა წინამძღოლებმა ხალხის გასაფანტად მეომართა რაზმი გაგზავნეს. უბრძანეს მოციქულები დაეხოცათ. ღვთისმშობლის სხეული კი დაეწვათ. მაგრამ ღვთაებრივმა ძალამ არ დაუშვა ეს ბოროტ მოქმედება. სხივცისკროვანი ღრუბლის გვირგვინი ძირს დაეშვა და პროცესიას გალავანივით გარს შემოერტყა. მდევარს გალობისა და ნაბიჯების ხმა ესმოდა, მაგრამ სიბრმავით მოწული ვერაფერს ხედავდა. სიმჭიდროვისაგან ბევრმა მათგანმა ქალაქის გალავანთან თავი გაიტეხა, სხვებმა გზა დაკარგეს და გამყოლებს ეძებდნენ. განსაკუთრებული კადნიერებით ერთი იუდეული მღვდელი ათონია იქცეოდა. მან საშინელი ღვთისმგმობის სიტყვები იკადრა ღვთისმშობლის სარეცელთან და მისი ძე უფალი იესო ქრისტე აუგად მოიხსენია. ძველი შურითა და მტრობით გულადუღებული სარეცელს მივარა, რათა ყოვლადწმინდა ცხედარი ძირს გადმოეგდო. მაგრამ როგორც კი ოდნავ შეეხო ღვთისრისთვის מחვილით უფლის ანგელოზმა ორივე ხელი წარკვეთა. მოკვეთილი ხელების სარეცელზე დაცვიდა, თვითონ კი საშინელი გოდებით ძირს დავარდა. საზარელმა სასჯელმა გონს მოიყვანა, იგი დანაშაული იგზნო და მოციქულებს მიმართა. შემიწყალეთ მე მონანო ქრისტესნო. პეტრე მოციქულმა მსვლელობა შეაჩერა და ათონიას უთხრა,
შენი განკურნება ჩვენ არ ძალგვიც ყველაფერი მხოლოდ იმას შეუძლია ვინც თქვენ ჯვარს აცვით უფალი ჩვენი იესო ქრისტე მაგრამ არც ის განკურნა სანამ მთელი გულით არ ირწმუნებ და ბაგითაც არ აღიარებ რომ იესო ჭეშმარიტი მესია და ძეღვთისაა მაშინ ათონიან ხვალ წამს რომ ქრისტეა აღთქმული მესია და ქვეყნიერების მხსნელი მოციქულები და მორწმუნეები დაღუპული სულის ხსნამ მეტად გაახარა ხოლო პეტრე მოციქულმა ათონიას უბრძანა რწმენდით მიემართა ღვთისმშობლისათვის და მკლავების სარეცელზე დაყრილი მოჭრილი ხელებისათვის მიედო ხელები მაშინვე გამთელდა და ათონია გამოჯანსაღდა იდაყვების გასვლით მხოლოდ ძაფივით წვრილი წითელი ზოლები შერჩა ათონია სარეცელის წინაშე დაემხო და თაყვანისცა უფალი იესოს და მის ყოვლადწმინდა დედას აქო და ადიდა იგი და მოციქულებს თან გახვა ბევრმა იუდეველმა როდესაც სამსასწაულის შესახებ შეიტყო შეინადა და ღვთისმშობლის სარეცელს მიემხრა ისინი განიკურნენ და მხედველობას დაუბრუნდათ ადამიანთა მოდგმის გულმოწყალე დედამ როგორც შობით მიანიჭა სიხარული მთელ ქვეყანას არ ისურვა რომ თავისი მიძინებით ვინმე დაემწუხრებინა იგი ყველა შეიწყნარებდა და მტერსაც კი სასვენელს აძლევდა როცა პროცესიამ გეციმანიას მიაღწია ცრემლითა და მოთქმით ყველა უკანასკნელად მიუწვია ყოვლადწმინდა ცხედარს და მხოლოდ საღამოს შეძლეს წმინდა მოციქულებმა მისი საფლავში დადება გამოქვაბული შესასვლელი ქვით დაფარეს დაკრძალვის შემდეგ ამ ადგილს კარგახანს არ განშორებიან 3 დღის განმავლობაში აქ ლოცვასა და საგალობელს აღუვლებდნენ ღვთისმშობელს ამ დროს ანგელოზები ზეციური გალობით განადიდებდნენ უფალს და ყოვლადწმინდა ქალწულს მოციქულ თომას წილად ხვდა რომ ღვთისმშობლის აღდგომის გაცხადების მონაწილე ყოფილიყო ისევე როგორც ოდესღაც თავისი ეჭვით ქრისტეს აღდგომის ჭეშმარიტება დაამოწვა ღვთისნებით იგი ღვთისმშობლის დაკრძალვიდან მესამე დღეს მოვიდა გეციმანიაში ღრმა მწუხარებით ავსილი გოდებით მიახლა აკლდამას და მოთქმით გამოხატა გულის ტკივილი რომ ღირსი არ გახდა უკანასკნელად ეხილა დედა ღვთისა და მისგან კურთხევა მიეღო ვერც ის სასწაულები ნახა მისი მიძინებისა და დაკრძალვის ჟამს რო ასრულდა წმინდა მოციქულებმა გურცხველი სიბრალულის გამო გადაწყვიტეს საფლავის ქვა გადაეგორებინათ და თომასთვის საშუალება მიეცათ ეხილა ღვთისმშობლის წმინდა გვამი და თაყვანიესა მისთვის მაგრამ ქვის გადაგორებისთანავე ნახეს რომ აკლდამაში მხოლოდ სუდარები დარჩენილიყო და მათგან გამოუთქმელი სურნელება გამოდიოდა პატიოსანი გვამი მისი აღარსად იყო ისინი განსვიფდნენ და გაოგდნენ ღვთისმოსავებით იამბობდნენ საფლავში დარჩენილ მანტიას და ევედრებოდნენ უფალს ამ დიდებული სასწაულის საიდუმლო გამოეცხადებინა მათთვის იმავე საღამოს თვითზე ციურმა დედოფალმა დაამშვიდა ისინი უძველესი გადმოცემის მიხედვით ქრისტეს აღდგომის შემდეგ ქრისტიანთა ტრაპეზზე უპირველესი ადგილი თავისუფალ რჩებოდა ამ ადგილას ყოველთვის იყო პურის ნაჭერი როგორც წილი უფლისა ქრისტეს პატივსაცემად და მოსახსენებლად ტრაპეზის შემდეგ ყველა სათითაოდ იღებდა ამ პურს ყოვლადწმინდა სამების სახელს მოიხმოდა და ლოცვას ამგვარად ამთავრებდა უფალო იესო ქრისტე შეგვიწყალენ ჩვენ ამის შემდეგ ქრისტეს წილს დაანაწილებდნენ და იხმევდნენ მას როგორც უფლის მიერ კურთხევას მოციქულები ამ წელს ყოველთვის ასრულებდნენ მიუხედავად იმისა რომ მარტო ტრაპეზობდნენ ისინი თუ სხვებთან ერთად ამგვარადვე მოიქცნენ საღამოს ტრაპეზზე გეციმანიიდან დაბრუნების შემდეგ ისინი სულ ღვთისმშობელზე ფიქრობდნენ და საუბრობდნენ და ვერ გაეგოთ თუ რა იქცა თუ რა დაემართა მის პატიოსან გვამს ტრაპეზის ბოლოს როდესაც ქრისტეს წილი აიღეს და ყოვლადწმინდა სამებას განადიდებდნენ უცებ ანგელოზს და გალობა გაისმა და ცის სივრცეში ყოვლადწმინდა ქალწული იხილეს მანზე ციური ძალებით გარშემორტყმული და გამოუთქმელი დიდებით გარწყინებულმა მიმართა მოციქულებს გიხაროდნენ მე თქვენთანა ვარ ყოველსა ჟამსა გახარებულმა მოციქულებმა და იქ მყოფმა მორწმუნეებმა ერთად შეძახეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელო შეგვეწიენ ჩვენ ამგვარად წმინდა მოციქულები დარწმუნდნენ და მთელ ეკლესიას გადასცეს ურყევი რწმენა იმისა რომ დედა ღვთისა თავისმა ძემ და ღმერთმა მესამე დღეს მკვდრეთით აღადგინა და ხორცით აღამაღლა ზეცაში
მოციქულებმა მწუხარეთა ნუგეშინის საცემად და იქ არ ყოფთა დასარწმუნებლად საფლავში დარჩენილი მანტია აიღეს. იერუსალიმში დაბრუნდნენ და ძალიან მარე სახარების საკადაგალოდ ქვეყნიერების სხვადასხვა მხარეებში კვლავ გამოჩნდნენ. ღვთისმშობლის აღსასრულს ეკლესია მიზინებას უწოდებს, რადგან მას სულ ცოტა ხნით მიიძინა და როგორც ძილისაგან აღზრდა. ღვთისმშობელმა ბუნების კანონებს ძლია. მიწისაგან შექმნილი სხეულის კვლავ მიწად მიქცევა ამგვარი სიკვდილი მის გვამს არ შეხებია. შობისას მან ქალწულება დაიმარხა. აღსასრულთან სიცოცხლეში აერთა. შობის შემდეგ ორსნელი დარჩა და სიკვდილში სიცოცხლე შეინარჩუნა. მან მიიძინა, რათა ნეტარი მარადიული სიცოცხლის გამოეღვიძა. ის წარდგომილი არის ხოვნისმყოფელი წყაროს წინაშე, რათა ჩვენი სულები ლოცვით იხსნას მარადიული სიკვდილისაგან. დაუძინებლად მლოცველი ღვთისმშობელი შუამდგომლობს და მწუხარებისას რწმენას გვაძლევს ნუგეშად. ღვთისმშობლის ქვაში გამოკვეთილი საფლავი ისევე როგორც საფლავი მისი ძისა ყველა მორწმუნისათვის თაყვანისცემის საგნად დარჩა. უძველესი დროიდან ეკლესიის მიერ ღვთისმშობლის მიძინების მოსახსენებლად 15-28 აგვისტოა დადგენილი. ის 12 საუფლო დღესასწაულთა შორისაა, რადგან ამ დღეს მაცხოვარი ყოველთა მიეგება დედას თვისას და თავის სავანეში დაასახლა იგი. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს არც მიძინების შემდეგ მიუტოვებია ქვეყნიერება და დაპირებისაებრ მეოხია ყველას, ვინც მას მიმართავს. ბევრ მწუხარესა და ჭირვულს მან გულმოწყალების მრავალი სასაული უჩვენა, რომელიც ჩვენგანი ვინც ცხოვრების აღზრულ ზღვაში ვიტანჯებით, არ გრძნობთ, რომ ღვთისმშობელს ესმის ჩვენი გოდება და ჩქარა ისმენს იგი ჩვენსას, რა სწრაფად შეგვეწევა და გვანუგეშებს. ღვთისმშობლის შუამდგომლად მოხმობა ქრისტიანული ღვთისმსახურების ნაწილად იქცა. პირველი საუკუნეებიდანვე ეკლესია შეწევნას თხოვს და ადიდებს მას. საღამოს მსახურება ყოვლადწმინდად ყოველდღიურად მისდამი ლოცვით თავდება. უფროსად დიდებულო კურთხეულო ღვთისმშობელო, მარადის ქალწულო, შესირე ლოცვაი ჩვენი ძესა შენსა და ღმერთსა ჩვენსა, რათა შენ მიერ შეიწყალნეს სულნი ჩვენი. ამინ. დედა ღვთისა ანუგეშებს ყველას, ვინც მას მიმართავს. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელო, შეგვეწიენ და გვიხსენ ჩვენ, მოსავნის შენი, დედოფალო გვაცხოვნენ ჩვენ. დიდება და მადლობა ღმერთს. ათონისაზე არის დარჩენილი ეს წესი, რომელიც არის პანაგიარის წესი. წირვის ბოლოს გამოაქვთ ღვთისმშობლის ბეჭდით დაბეჭდილი სეფისკვერის სამკუთხედა და დამოჭრილი ნაწილი და დღესასწაულის სტროფარის გალობისას ჩამოატარებენ ყველა მორწმუნის მონაზონთა და მორწმუნის წინაშე და ისინიც პატარა ნაწილს იღებენ და იხმევენ სასაქმევლეზე, ესე ჯვრის გამოსახვით ერიცა და ბერიც აკურთხებენ და იღებენ ამ ნაწილს. და ჩვენს ყოველი ტრაპეზის დამთავრების ბოლოს ჩვენთან ეს წესი არის დარჩენილი, დედა ღვთისმშობელს თხოვთ შემწეობას. გილოცავთ დღესასწაულს და ღმერთს თხოვთ და დედა ღვთისმშობელს, რომ მოგცეს ძალა, რომ არა მხოლოდ მსმენელნი ვიყნეთ რჯულისა, არამედ ამსრულებელნი უფლის ცნებისა. ამინ. ჩვენთან არის ღმერთი.